ასევე არ გაიცა პირველი ადგილი უმცროს ასაკობრივ ჯგუფში. გრძელდება დაჯილდოების ცერემონიალი, გალა კონცერტი. თქვენ წინაშეა თინათინ ჭულუხაძე. აპლოდისმენტები პირიმზე ქალბატონს. პირიმზე, ასე ქვია სიმღერას. დაბრუნებული ვარ ბევრს ჟრუანდელმა გაურბინა სიმღერის პროცესში. ეს ყველაფერი თინათინ ჭულუხაძის დამსახურებაა. პირიმზე დიდი ლიახვის ხეობა სოფელი აჩაბეთი. ეს აპლოდისმენტები გაორმაგდება მას შემდეგ, რაც ვიტყვი, რომ თინათინს მიენიჭა პირველი ადგილი უფროს სასაკობრივ ჯგუფში. თინათინ ჭულუხაძე.